ბიზნესის ასეთ ფორმით წართმევა მე აქედანდე ვინახე და ტელევიზორში გამოდიან ლაზღანდარობენ რომ მიშაი ართმიდა ბიზნესებს. აგი რა შობა? მიშაი უკანონოდ ართმიდა, ამათ კანონი მიიღეს რაღაცა მაიმუნური და კანონით მართმე, ვიტომ და ამბობენ კანონით მართმე. ართმევა გლეხისდი ერთი და იგივეა. მე კანონით ამართავ, უკანონოდ ამართავ, შემდი რა მე მნიშვნელობა მაგას არა. მე უნდა დამარწმუნო რომ მართვა, მე არ ვარ სწორი. ნუ ახმედია 3 და 63 წლისა ვარ, მე აქ ცხოვრობდი. ბაბუა ჩემი, мама ჩემი და მე. ასე საუკუნეები ითვლის აქ ცხოვრებამ ჩემი. ეს ყველაფერი მონაპოვარია ჩემი ნაშრომი ხელით და ნამწვალებით. მე არასად ვინმესი არ მომიპარია, ვინმედან ძალით არ მიშენებია და ვინმე ისთვის ფული არ მიითვლება და ვინმეც არ დამხმარებია. შეგვეხო მეც. ესე იგი მოვიდა წყალი ჩემამდეც. მოვიდნენ, გადაწყვიტეს რაღაცა გაზომეს, გამოზომეს. ნუ რაღაცა სამხარაული მეიყვანეს, ზოიდანც არსად არ წესულან ისე ზერელეთ. და მე რა გამოგვიცხადეს, რომ თქვენ ამდენი თანხა გეკუთვნისო. ახლა თანხას რა დასახელებას აძლიერე. მე ვუთხარ, მაი თანხა რა არის ახლა, მაი ძალიან ცოტა მეთქი და მე რა წევედი გავაკეთები დოკუმენტაცია, ყველა საბუთები შევკერე. ისევ ეკონომიკის სამინისტრომ მომცა საბუთები, ბიზნეს ასოციაციიდან მომცა, სამეურნეოდან მომცა საბუთები, რომ ესე იგი მე ამდენს ვაწარმევ, ამდენს ვაკეთებ. ეს საბუთები მე არავინ არ ცნობ. თუმცა სამართლოზე უნდა აჩა, ჯერ მოსამართლე ჩვენ კი იყო თებერვალში. მე მოსამართლე 90 გრადუსით შებრუნდა, არ ვიცი რა მოხდა იქა, ყოველ შემთხვევაში და ეკონომიკის სამინისტროს იგი დააკმაყოფილა. ექსპროპრიაციაზე წავდექით. ნუ ასე გაგძელდა. მე ვითხოვ, რაც საქართველოს მთავრობამ და აუდიტის შეფასება მომცა საბუთი, რომ ამდენია შენი ქონების ღირებულება. მე ამას ვითხოვ, არც ვამატებ, არც ვაკლებ. და მათი წარმოდგენილი თანხით მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ და მათი წარმოდგენილი თანხა არც მაინტერესებს. რაც აქ წერია, რამდენიც მეკუთვნის, აქ აუდიტის შეფასებაზე წერია, ის იმის მიხედვით გადამიხადონ. მე ერთი მტკავე, ერთი ცენტიმეტრს არ მოვთხოვ, ერთ ცენტს დაკლებს არ მივიღებ. გლახ დაუკარკავ. დაუკარკავ საერთოდ. ოდა მე ნაკლებად არ მივცემ. მე აქ სისხლი მაქვს ჩაქცეული და არავინ ჩემთან არ დამხმარებია და აქ სახელმწიფო ჩემთან არ მოსულა და ახმედ რა გიჭირს და როგორ მოვიქცეთო, მაგის სულ არ უთქმია ჩემთვის. რას ვაპირებ და მე ყველა დოკუმენტაცია მაქვს. ოდა მე უნდა გავაგრძელო, გინდა სტრანდულ გამდიწევდეს ეს საქმე და გინდა თლათ ვიზარალონ კლიანად დავკარგო, იმიტომ რომ მაგენი იქცევიან არაკანონიერად და არაკანონიერად მოქცევით, მე ქონებას ვერ დავკარგავ. მე ქონებას ვკარგავ და ჩემ ქონებას ვიწავ. მე არავის არ ვებძვი.